Atenti. Se o Zino sama suka. Kamarjoba Nika Ekimo. Kamarjoba baba. Kamarjoba. Ashevi rogora khat. Amas kimjobi var ise varda. Ara mishkos, mogle davizgot, qualaferi mzadari, kho operatsiis. Qualaferi mzadari, patsienti mzadari, lanceti mzadari, pinceti mzadari, ai makrateli tine ekima gvetkhova, chonka shevichirda, ekhve dagibrunebto. Raslapak, rats. Chemis sabedi zino makrateli, magis cholkebi una vaso, rogatso, rogor sheileba, sen da mokidebuleba. Damagijeb, tukan me, khonaya tar gamodigoda, khalatiro gagvekha maxshi, kho gakhsot. Mene, kalma samedicino zapi da mokemsa da avatqopi da atseba or magis kochi da uarive garutkhali kha magartsi ar gemodioba khone tsinda ik magava e modi modi davitsqete mikhede modi baba ai ge lanceti ekhla da gaqvete patsienti u telefoni mirekavs u deda chemia ert samtsali ekhla ekhla martskhniv 3-4 santimetri მარცხენა ხეთა ხო მარცხენა 3 სანტიმეტრი. თოთა გამექცა ხელი, მაგრამ არა უშავს. აკი რა დედა ჩემო ერთი წუთით მაცად. კაი. ზო კარგია ეხა. მისი ტელეფონი რეკავს, რო წაიღო ტვინი, შენი ტელეფონია თუ? არა მე არა მაგრამ ჩემი არ რეკავს. მისი ტელეფონი. ისი ტელეფონი რეკავს, ვისი? პაციენტის ტელეფონი. Алло. დიახ, ნიკა ექიმი ვარ. კარგი, დედა, რა იყო ამის ტელეფონის ნომერი მაინც საიდან გაიგე? ნუ გადამრიე. მადლობა, დედა, მადლობა, შემოგვიგე. მე დიკო ოპერაცია მაქვს, დედა, და დაგირეკავ მე რა ტიპიკა, დედა. ნუ დამღალა რა. კაი, კარგი გენეს. კაი, დავიწყოთ, შეო. რა ხდება ეს? შუკი რატო გამოირთოს საოპერაციო ბლოკში? ნუ გადაბრიეთ, გავგიჟდები, სადაც საზრაბოთ გენერატორი ჩართვები და გადაიყვანეთ ხელოვნურ უნდა. გენერატორი ჩართეთო, შუკი შეწავიდაო. გვახალისებს ეს ძიანი დარის. გამიერიზე მომწევის დღეა. მეგობრები გიმოსავენგული. დღეს ნიკაიქის დაბადების დღეა. Gilotsat. Gilotsat. Es ke chavakret kalbatono tamar, magram chemi vnebebis kartsis gzuincha mikrobs. Nika ekimo. Kai genatsvale, kai mivkhedot akhla operatsias. Nika ekimo, aba naghlis bushchi chaqavit kheli. Da naghlis bushchi chaq. Naghlis bushchi nakhet, nakhet aba. Naghlis bushchi. Ეს რა? ბაბა! სიურპრიზი! სიურპრიზი! ფათა შორის ეს ჩვენი კოლექტივიდან. ვაიმე, ვაიმე, დიდი სახმობით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა დადე, დადე აქ აქ ჩადე და აი აქ დადე. კარგი, დგენაცვალი, ახლა მადლობელი ვარ, მადლობელი ვარ ყველაფრისთვის და ახლა მივხედოთ, მივხედოთ უნდა საქმეს რა. სხვათა შორის ჩვენი ექიმები ვარ და პირადად მე ასეთი გამოცდილი ქირურგი რო ვარ, ჩემი პირველი მოვალეობა არის რომ ყველა გაჭირვებულ პაციენტს დაუდგე გვერდში და დავეხმარო შეზე ბოლო-ბოლო ჰიპოკრატეს ფიცი მაგ დადებული. ის ნიკა ექიმო, გაცრავად. ეს არის დაზღვევით. დაზღვევით არის. მოსულა, მადლობა თქვას, ვაჟბატონო, საერთოდ ოპერაციას უკეთებ. დაზღვევით არის? დიახ. დაასხი დავლიოთ. არიკა. სვანდა, გაქვს საწმერო, სანამ ღვინო მოვა, სპირტი, სპირტი, ა? სპირტი მიცხოთ. ხო, რითი ამოვიღოთ, ხო, რაღაცით. ა ბატონო. უ, შლანგი არ არის აგერ, კაცო. აბა რა არის? ა, ნიკა ექიმო. გილოცავთ. გილოცავთ, როგორც თქვენი პაციენტი, იხარეთ, იმრავლეთ და ამ კლინიკაში ვისაც გამოელოს და გაბობღებული იყოს, ყველას გამოვარჯოს. გაბა? გაბობღებულს ხო, ვინც გამოიაროს და გაიაროს. ნიკა ექიმო, ამ კლინიკაში გამოვლილი ბევრი ვინახავს, მაგრამ გავლილ გამოვლილი არც ერთ. მე ვიყურე დარღეში რა. კარგი, კარგი, მადლობა, მადლობა, გაიხარეთ. ნიკა ექიმს სიამოვნება ახლა რა მე. გაიხარეთ, მადლობელი ვარ ჩემი დღეგრძელობისთვის, ისაც ხედავთ ხერ. აი მე ვიღაცა მომდის.
Ника. Авария кем? Мобзади Давидич. Камарджоба. Ах, რა ხდება, კაცო? Რა ხდება, კაცო? Ах! Ააფერი ისეთი არ ხდება. კაცი, გახსნილიყავ, შუაზე კაცო და აქ დალევა და ქეპი მიდი. Ოცი წელი ამ კლინიკაში კაცი. Директори ортезети რაღაც არ მაგზავ შეიძლება. Როგორ შეიძლება კაცმა ჭიაჭი გააციოს? საოპერაციოში და მე არ დავითახოს. Დამოწი გან ქვერა ტრადიციას არ ყვე. Ბოდიში რა. დაზღიას მიყურე. ბოდიში რა ჩეგერაცვალე რა ბოდიში. სხვათაშორის დღეს ნიკა ექიმის დაბადების დღეა. რასაც ამბობ კაცო? დავქრა დავითი ასია. ماشي ფილტვი. ფილტვი. რა ფილტვი დავითი? აბა კაცო ამ ხელა ქირურგის სადაგეზელოში კითხო არ დავლევ ხო? არა, განსხვავებულები მე ეს მიიწი და საღამოს მე განსხვავებულები. აბა გაგიმარჯო. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. აბა გაგიმარჯო. არ უნდა გადაბულო არ მეგრელი დალეგერე ბალდარია, დალე ბულე, ბალე მოკავა. შეგერგოთ, შეგერგოთ. აბა თუში დასხე, აი, რასნოა! ნაკარი დაფაფებს ჯერას ეს ლიერა თარავის უფებია მიზანი ერთია დიადი ნადელი ჩვენი ზეც ნადელია აი ამას რა აძინებს გასწო აღელაღერა გავედი ახლა მე ანალიზი უნდა ჩავაბარო და მიხედე და მომშვიდობა დამითი ჯერ რატომ მიდობა კი არის მარა კაცო ამ ტუალეტის რემონტს რო არ დაადგა საშველი რამდენად თუნდა და მომავიდა მე ეს ანალიზი უნდა ჩავაბარო აი და დავითი ძადა ეკაი მაგარი კაცი გარი კაცი მოდი ამჭიქის ნიკა ექიმო მინდა რომ ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ დავი ჯამთელავდიყავი მაგრადიყავი კარგადიყავი და ისე მიდი საქმე ხო აი რაც ამას უნდა ეცოცხლა ხო ისლები შენ მოგბატებოდი მადლობა მადლობა ხო მართლა დავლიოთ და მე მიხედოთ ახლა პაციენტი მაიმე ნიკა ექიმო წელიწადში ერთხელ გაქვთ დაბადების დღე და აი ესეთ პაციენტს ხუთს მოგიყვანთ დღეში თუ გინდათ გენაცალე გენაცალე სხვათაშორის რა მინდა რო გთხოვოთ რა საკეთებ კაცო შე გასაკეთე. ეი, ტორტის ნაჭერი ჩამივარდა იქ და დეზინფექციას უკეთებს რამე ვირუსი არ შევიდა. აა, გასაკეთე. ნიკა ექიმო. აა, ხალბატონო თამარ, რა მინდა რომ გკითხოთ ამ საღამოს გასაკეთეთ. რა ხდება? არაფერი, უბრალოდ ბრმანაწლავის რომანტიკულ ოპერაციაზე მინდა დაკვატიშოთ. იქნებით მარტო მე თქვენ და ბრმანაწლა. ნიკოლოზ ექიმო, ამ ცოტას დაუმატებ ამას ნარკოს რა იქნება? ცოტას. რა თუნდა კაცო ნარკოს დამატება ხო ხედავ ძინა. აი მეორე მოცვამ ჩვენ უკვე და ამასაც ხო უნდა ცოტა რომ გამრუნდეს. არა, აღარ უნდა, აღარ უნდა ნარკოსი დავდილოთ ამბობთ. აბა ერთად გაგვიმარჯოს და მაგრად უკვე. ნიკა ექიმს რო სიმღერა უყარს დავცხოთ ის. დავცხოთ, აბა გაგვიმარჯოს. აი წეთ. დავიცხოთ. ჟუჟუნდა! აი, ძალიან მაღალია, ცოტა ჩამოწიე რა. არა, ეგეც მაღალი, რა იყო, დაგავიწყდა დატონალობა, კაცო, საიდან მღეროდით? მოიცა გაგახსენო ახლავე. ა! ჩავდე და აი. ჟუჟუნდა, მამო ვიდა, დიდი მინდორი და მამა. სიმღერა მამა, რა მამა. Thank you.